აფხაზეთის საინფორმაციო ანალიტიკური ცენტრი ალექსანდრე ბერულოვას სახელობის ჟურნალისტურ პრემიაზე განაცხადების მიღებას აგრძელებს. აფხაზეთის ქართულენოვანი ტელევიზიის პირველი დირექტორის სახელობის პრემია 4 კატეგორიაში გაიცემა. სამოუწყებლო ან ელექტრონულ მედიაში გასული აფხაზეთის თემაზე მომზადებული სიუჟეტი ან მულტიმედია ნამუშევარი. აფხაზეთის თემაზე მომზადებული საუკეთესო სტატია ბეჭდურ ან ელექტრონულ მედიაში. პრიზი მშვიდობის ჟურნალისტიკაში გაიცემა საუკეთესო ჟურნალისტური ნაშრომისთვის, რომელიც ხელს უწყობს საქართველოში მომხდარი შეიარაღებული კონფლიქტების კონტექსტში ნდობისა და მშვიდობის აღდგენას. ჟურნალისტური საქმიანობა აფხაზეთიდან დევნილი ჟურნალისტი. კანდიდატის წარდგენის უფლება აქვს მედია ორგანიზაციებს ან ხუთკაციან საინიციატივო ჯგუფებს. კონკურსის დებულება და განაცხადის ფორმა შეგიძლიათ იხილოთ ჩვენ საიტზე abkhazia-info.com. საინფორმაციო ანალიტიკური ცენტრის საიტის გახსნის შემდეგ პირველივე გვერდზე მარჯვენა მხარეს ნახავთ ფანჯარას, სადაც იხილავთ როგორც კონკურსის დებულებას, ასევე განაცხადის ფორმას. შეგახსენებთ, რომ საკონკურსო ნამუშევრების წარდგენის ბოლო ვადაა 1 ნოემბერი. კითხვების შემთხვევაში შეგიძლიათ მოგწეროთ ჩვენს ნებისმიერ სოციალურ ქსელში ან მითითებულ ელექტრონულ პოსტაზე. იმედი მაქვს, ბევრი თქვენგანი დაინტერესდება და მიიღებს კონკურსში მონაწილეობას. გისურვებთ წარმატებებს.